ეს გამოჩნდება მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვისმენთ პროკურატურის პოზიციას ჯერჯერობით გიორგი გაბიტაშვილის უწყება დუმს, არადა რამდენიმე საათის წინ პარტიამ სოლიდარობა მშვიდობისთვის წევრებმა მიმართეს სანქცირებული პროკურორის უწყებას იმისთვის, რომ დაიწყოს სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ გამოძიება, როგორც ფარცხალაძესთან კავშირში არსებული პარტიაში ამბობენ, არსებობს სისხლის სამართლის ნიშნების შემცველი დანაშაული, რომელიც გამოკვეთა რუსი პრანკერების მიერ გაკეთებულმა ჩანაწერმა. აქ საგულისხმოა ერთი დეტალი, რომ როდესაც პროკურატურაში შეიტანეს წერილი სოლიდარობა მშვიდობისთვის წარმომადგენლებმა, მათ თავად განაცხადეს, რომ ამ პრანკერების მიერ დადგმული შოუს უკან თავად დგანან, რადგან ამბობენ, რომ მამუკა ფიფიამ გაუწია ორგანიზება, ასე რომ ვთქვათ, ამ ზარს, რომელიც განხორციელდა სალომე ზურაბიშვილისა და უჩა ნანუაშვილის მიმართ. აქ საგულისხმოა რამდენიმე დეტალი, ამ ჩანაწერს უკვე რამდენიმე დღეა წარმატებით იყენებს სახელისუფლებო პროპაგანდა იერიშისთვის სალომე ზურაბიშვილის და უჩა ნანუაშვილის წინააღმდეგ. ამ პრანკს რაც შეეხება უშუალოდ, როგორც რუსი პროპაგანდისტი ჟურნალისტები თავად აღიარებენ, მათ დაურეკეს სალომე ზურაბიშვილს და ყოფილ სახალხო დამცველს გარი კასპაროვის სახელით და ასევე პოროშენკოს სახელით და ისინი ძირითადად დაინტერესდნენ ქვეყანაში არსებული ვითარებით, თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვანი გარემოება აქ აუცილებლად აღსანიშნავი, როგორც უჩა ნანუაშვილი ამბობს, მისი ჩანაწერი არის გაყალბებული, ის საუბრობდა საერთოდ სხვა საკითხებზე, თუმცა თარგმანში არის საერთოდ სხვა ნათარგმნი და მისი ხმაც არ არის კარგად გარჩევადი. ასევე არსებობს კითხვის ნიშნები სალომე ზურაბიშვილის ინტერვიუს შესახებ, რადგან სალომე ზურაბიშვილს ძირითადად კითხვები დაუსვეს ფონდების იმ ევროპული დახმარების შესახებ, რომელიც საქართველოში მოემართება, თუმცა ახლა რუსული პროპაგანდა ამტკიცებს, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილი საუბრობდა იმ უცხოური დაფინანსების შესახებ, რომელიც მჭირდებათ ქართულ პარტიებს ეგრეთ წოდებული რადიკალური აქტივობებისთვის. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ პარტია სოლიდარობა მშვიდობის წარმომადგენლების კომენტარი მას შემდეგ, რაც მათ პროკურატურას მიმართეს. იმ ბრძოლას, რომელიც გამოუცხადა ლიბერალურმა ოპოზიციამ საქართველოს ხელისუფლებას გადააწყვეტია ბატონ მამუკა ფიფიას თავის მეგობრებთან ერთად მოსკოვში ვოვანთან და ლექსუსთან ერთად დაორგანიზებია ის რისი მხილველებიც ჩვენ ყველანი ერთად გავხდით. რა გვაჩვენა ამ კადრებმა, რა გვაჩვენა ამ ჩანაწერმა, რა გვაჩვენა ამ საუბარმა. ლიბერალური ოპოზიცია მაქსიმალურად ცდილობს მოიზრდოს თანხები, რადგან კიდევ ერთხელ მოახდინოს საქართველოში ხელისუფლების არაკონსტიტუციური გზით შეცვლა. ისინი კარგად ხვდებიან, რომ დღევანდელი საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობა არ არის განწყობილი ცვლილებებისთვის. დღეს ჩვენ საქართველოს გენერალურ პროკურატურაში, გენერალურ პროკურორის სახელზე შემოვიტანეთ წერილი, სადაც მოკლედ აღწერილია გადაცემაში არსებული ინფორმაცია და ვითხოვეთ საქართველოს ხელისუფლებისგან, გენერალურ პროკურატურისგან მოახდინონ რეაგირება, რამე თუ ჩვენ ვთვლით და გვჯერა, რომ მასში არის სისხლის სამართლის დანაშაულის შემცველი მომენტები და იმედს ვიქონიებ, რომ ჩვენი წერილი არ დარჩება ყურადღების მიღმა და ამას მოყვება სათანადო რეაგირება. ამავდროულად ეს კიდევ ერთი გაფრთხილება იქნება ყველა იმ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის ლიდერებისთვის, რომ მსგავსი ხერხებით, მსგავსი საშუალებებით ხელისუფლების შესვლა არ გამოვა და ამას არც ხელისუფლება და არც ქართული ხალხი არ დაუშვებს. ჩვენ მომდევნო გამოშვებებში შევეცდებით მოგასმენინოთ, როგორია ამ მიმართვის საკითხზე, მათ შორის უჩა ნანუაშვილის პოზიცია, მათ შორის როგორია სალომე ზურაბიშვილის პოზიცია და შევეცდებით მაყურებელს ავუხსნათ, რატომ არ არის სანდოის ჩანაწერი, რომელიც რუსმა პროპაგანდისტებმა გაავრცელეს და რომელსაც ახლა წარმატებულად იყენებს, შეიძლება ითქვას, ივანიშვილის რეჟიმი და მისი პროპაგანდისტი ჟურნალისტებიც. მანამდე საინტერესოა უკვე როგორი იქნება პროკურატურის გამოხმაურება და დაიბარებენ თუ არა სალომე ზურაბიშვილს მათ შორის გამოკითხვაზე. მადლობა გუგა, პირველების პირდაპირ ეთერში გუგა არჩვაძე საუბრობდა.